ერთი კვირა 2012 წლის დადგომამდე და ყველა ის ფაქტი და მოვლენა, რომლითაც 2011 წელი ისტორიის საკუთრებად იქცა. ბუნებრივი კატასტროფები და ეპოქალური პოლიტიკური მოვლენები, დასრულებული და დაუსრულებელი დიქტატურები. Без Путина! 위대한 영도자 김정일 동지. The United States has conducted an operation that killed Osama bin Laden. მსოფლიო ნომერ პირველი ტერორისტის გარეშე და ბრეივიკი წლის ყველაზე სისხლიანი ტერაქტის ავტორი. 2011 წელი და საქართველო. დასავლური გარღვევა ქართულად, საქვეყნოდ აღიარებული რუსული აგრესია და რუსული ოკუპაცია მსოფლიო პოლიტიკის ლექსიკონში. ძველი ახალი ქართული პოლიტიკა. ბურჯანაძის ბელა ჩაოდან ივანიშვილის ოცნებამდე. თვითონ მეფენიც უძლევენ რომ ერთ უმაღლეს არც ვინ რა არის და წინაშე არც აღუდგეს. მოკლედ აი იმაზე მინდა მიგიყვანოთ, რაც ყველაზე კარგად ვიცოდი, ზოგჯერ მჭადის სახელი და გავიცდება. თვითონ მეფენიც უმაღლეს შფოთვენ და ტვიან დაიტყვიან, აი ეს მინდოდა მომეტანა. შფოთვენ და ტვიან დაიტყვიან როდის იქნება, რომ ეს მიწასაც ჩვენი იყოს და აღიწვიან მამამითისთვის რაც სხვა თვითონ. მეორე დედამიწა, ყველაზე დიდი აღმოჩენა ნასას ისტორიაში. წლის ქორწილი. სტივ ჯობსი და ემი ვაინჰაუზი. მსოფლიო მეგა ვარსკვლავი და ცოცხალი ლეგენდა ბათუმში. სტინგი, კრის ბოტი და იგლესიასი. MTV ჯორჯია ბათუმში. ბორჯღალოსნები ახალ ზელანდიაში და კალათბურთელები კლაიპედაში. საქართველო და მსოფლიო 2011. შაბათს, 24 დეკემბერს. სპეციალური რეპორტაჟი 2011.